across some of the songs. Thank you. Thank you, Shania. შედი სტუმარი რომელიც არაერთხელ ყოფილა მინისტრის მინისტრს უნდა გადავწე ეს საჩუქარი აიმიში ანა ორივე უფროსებს ბავშვებო ტაში დავბრათ და მადლობა გადავთვალოთ ხო აი ახლა დადგა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი იმისა რომ იყუშავ სათლები ჩართოს ტორცზე ბავშვებო ამიტომ მოდი ირგვლივ დავუდგათ ყველა ხო იყუშა მოდი გადაცვალე მოდი ჩემთან აი ეს დავში შუაში ხო ხო სათლები არა? დავიწყოთ ახლა დაწვა. 4-ამდე 4 წლის ეს 4-ამდე ხო? 1 ბამინა 3-ამდე თვალები დაგუჭეთვალებ და სულები ჩაიფიქრე რა გიდა რომ ამიტომ დედიკო მიხიდეს ხო? თამამ და ბავშვებო ჩვენ სამამდე დავითვალოთ ძალიან ელა აბა დავიწყოთ 1 2 და 3 ჩაიფიქრე იმუშკა მიდი
ჩაბძანდით და აგემოვნეთ ტორტი. გამოხარ და ბატონები ვწუნავოთ და სახელი მოვიხატოთ, ხო? ალამი. Essa gata me liga, mas tá tudo embalada. Quero curtir com você na madrugada. Dança, pular até o sol raiar. Gata me liga, mas tá tudo embalada. Quero curtir com você na madrugada. Dança, pular. Que hoje vai rolar o tchê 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 tchê